20 ივნისის აქცია ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი აქცია იყო. ადამიანები ყოველთვის ცდილობენ, ყველაფერთან აქციის ეფექტში, იმიტომ რომ სურთ რომ გაიგონ რა სამბობენ ლიდერები. ჩვენ არსად გაწევრიანებას არ ვაპირებთ. სავარაუდოდ ალბათ 7-10 ათასი პარგლებში. შემდეგ ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისიდან დაიძინა ძველი თბილისისკენ. ჩვენ დაბრუნდებით იმ კიბეებზე. მაქსიმალური სიმჭიდროვე რომ გულისხმობთ, შეიძლება ალბათ 10-15,000 ადამიანი დაეტიოს. თუკი რეგიონებიდან ჩამოდიან მომხრები, აქ ჩერდება ხოლმე მათი მიკროავტობუსები და შემდეგ აქედან უერთდებიან ხოლმე დანარჩენ აქციას. კაშლილი ფორმის გამო შეიძლება იმაზე მეტი ადამიანი აღიქვა, ვიდრე რეალურად არის. თუ ავიღოთ ტერიტორიას თავისუფლების მოედნიდან, აი პირველი რესპუბლიკის მოედნამდე, ძალიან პერიმეტრზე, ამ შეიძლება 300,000-ამდე წავიდეთ.